Imerechi სახელმწიფოს წმუნებული ზაზა მეფარიშვილი ოფიციალური ვიზიტით ტყიბულის მუნიციპალიტეტში იმყოფებოდა. ვიზიტის ფარგლებში მან ორი შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირის ოჯახი მოინახულა. Მხარის პირველმა პირმა ადგილობრივი თვითმართველობის ორგანოთა წარმომადგენლებთან ერთად სოფელ ხრესილში მცხოვრებ 72 წლის თენგიზ ლაფერაძესა და ტყიბულში მცხოვრებ 24 წლის გიორგი ბოჭორიშვილს საჩუქრად ეტლები გადასცა. Მდომარეობა ჟوار თითქმის 18 წლის მერე, იმიტომ რომ თავიდან რო დავეცი რა ბავშვობაში 15 წლის ასაკში ნელ-ნელა ვითარდებოდა ეს ტრავმა, რაც ახლა მაქვს რა და ეტლი რამდენი დამეხმარება, დამეხმარება როგორ არა, შეიძლება ძმაგაძებთან გავდივარ მეგობრებთან და მათ გვერდში რა ვიცი, კარგია გასასვლელი. ახლა სულ შეიძლება ადამიანს არ ეცარო ძმაგაძაც რო გამყვეს და გამყვეს და ეტლი დამეხმარება რა იმერეთში სახელმწიფო რწმუნებულის ადმინისტრაცია ამავე დღეს შეპესე საქნახშირი GIG ჯგუფის ადმინისტრაციასა და მეშახტეებს შეხვდა და მათ პრობლემებს გაეცნო. საზამე ფარიშვილმა შეკრებილებს რაიონში დაგეგმილი ინფრასტრუქტურული პროექტების შესახებ მიაწოდა ინფორმაცია და მათი მხრიდან სხვადასხვა საკითხებზე დასმულ კითხვებსაც უპასუხა. Ეს არ ვამის პირველი შეხვედრა, მაგრამ იყო პირველი შეხვედრა ესეთ ფორმატში, მან ზოგადად კონკრეტულად გააცნო მათი გეგმები თუ რა აქვს დაგეგმილი ადგილობრივ მუნიციპალიტეტს, სოფლის მეურნეობის ინფრასტრუქტურის და ქალაქის განვითარების გეგმები საკმაოდ დაწვრილი და საკმაოდ ინფორმაცია მომცველი იყო. ეს შეხვედრა მოისმინა კოლექტივის განაგებთ კითხვები, მათი პრობლემები დაისახა, ამ პრობლემების გადაჭრიგები ერთობლივად საქნახშირსა და ადგილობრივ გამგეობის ძალისხმევით და აგრეთვე დაკვირდა რატომ გუბერნატორი რომ ესეთ შეხვედრა, ესეთ ფორმატი უფრო ხშირ ხასიათს მიიღებს, რაც მე ვფიქრობ რომ ძალიან მნიშვნელოვანი იქნება.